ერთიანი აგრო პროექტის ფარგლებში სიღნაღის რაიონში ახალი მარცვლეული შესანახი მეურნეობა ამოქმედა. თანამედროვე ინფრასტრუქტურა სოფელ ტიბაანში მოეწყო. მეურნეობა 6000 ტონა მარცვლეული შენახვას უზრუნველყოფს. საწარმოში, რომელიც 2017 წლის ივნისში ამოქმედა, 7 ადამიანია დასაქმებული. მარცვლეულის პროდუქცია ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. საწარმოში ჯამურად 480000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა, აქედან 380000 დოლარი არის შეღავათიანი აგროკრედიტი, ხოლო 100000 დოლარი მესაკუთრის ინვესტიცია. საწარმოს სამუშაო პროცესი სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ კახეთის გუბერნატორთან ერთად დაათვალიერა. მარცვლეულის წარმოების განვითარება ერთ-ერთი პრიორიტეტი არის სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის და ჩვენ მაქსიმალურად უწყობთ ხელს შესანახი ინფრასტრუქტურის განვითარებას, რომელიც თავის მხრივ განაპირობებს მარცვლეულის წარმოების, ესე ვთქვათ, ზრდას და მისი ხარისხის გაუმჯობესებას. კახეთის მასშტაბით უკვე მიმდინარეობს აქტიურად არა მარტო სავარგულების, ასე ვთქვათ, ზრდა, არამედ იმ აგრო კომპლექსების შენებლობა, როგორც ეს კომპლექსი გახლავთ, რაც ვიმეორებს, საჭირო არის, რომ სრული ციკლი შევკრათ ჩვენ მოსავლის მიღებიდან მის დაბინავამდე. შესაძლებლობა გვეძლევა თანამედროვე სტანდარტებით, გულისხმობ ვენტილაციას, გულისხმობ იმ სტანდარტებს, რაც მარცვლეულის შენახვა მოითხოვს. ეს საწყობი აკმაყოფილებს ყველა იმ სტანდარტს,